კულტურის თანამედროვე მეთოდები და უახლესი სერვისი, რაც ითვალისწინებს სრული გეგმიური ამბულატორიული მომსახურება. ამის შესახებ ჩვენი სიუჟეტიდან შეგვიტყვით. სამედიცინო კორპორაცია ევექსმა ქუთაისში დიდი მულტიპროფილური ამბულატორიული ცენტრი გახსნა. უახლესი თაობის აპარატურით აღჭურვილი სამედიცინო დაწესებულება წმინდა ნიკოლოზის ქირურგიული ცენტრის ბაზაზე შეიქმნა, სადაც იმერეთის და დასავლეთ საქართველოს მოსახლეობას ამბულატორიული და დიაგნოსტიკური სერვისების სრულ სპექტრს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად მიაწვდიან. ესეთი ამბულატორიული დაწესებულება აქამდე ქუთაისში არ ყოფილა და მე მგონი რომ არც იქნება. აქ არის სრული სპექტრი ამბულატორიული სერვისების, რაც კი პაციენტ შეიძლება დაჭირდეს, ანუ ეს არის ყველაფერი გაკეთებული ერთ სივრცეში, არ არსებობს ისეთი რაღაც, რომ მოვიდეს პაციენტი და არ დახვდეს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეტყობა კიდეც ქუთაის მოსახლეობას უკვე, როგორც ვიცი, ძალიან მოწონს, ძალიან ბევრი მათგანი დადის აქვს და მინდა უსურვო ყველას გამოჯანმრთელება. პირველადი ჯანდაცვის ცენტრის პრიორიტეტი უმნიშვნელოვანესი არის სამედიცინო მომსახურეობის სწორად დალაგების საქმეში. ამ ცენტრს შესაძლებლობა ექნება თავისი მაღალი ტექნოლოგიებით, თავისი მაღალკვალიფიცირებული სამედიცინო პერსონალით სრული ამბულატორიული სერვისი შეთავაზოს, როგორც საყოველთაო ჯანდაცვით მოსარგებლე ადამიანებს, ასევე კერძო დაზღვევით მოსარგებლე ადამიანებს. ეს კლინიკა არის პროვაიდერი კლინიკა სადაზღვევო კომპანიებისთვის და ასევე აქტიურად აპირებს ჩართვას საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ამბულატორიულ ნაწილში. მულტიპროფილურ ამბულატორიული ცენტრში პაციენტებს სამედიცინო მომსახურებას კვალიფიციური ექიმები გაუწევენ. სამედიცინო დაწესებულებაში ფუნქციონირებს რიგის მართვის ელექტრონული სისტემა, რაც პაციენტების ლოდინის დროს მინიმუმამდე ამცირებს. თავად და მნიშვნელოვანი აქ არის ის რამოდენიმე სიახლე, რომელიც პირველად დავნერგეთ ქუთაისში და უპირველეს ყოვლისა აი ეს გოგონები, რომლებიც ქმნიან აურას სითფოს, ოჯახურ გარემოს ნებისმიერი შემოსული პაციენტისათვის და ამას პაციენტი პირველი ნაბიჯის გადმოდინისთანავე გრძნობს კლინიკაში შემოსვლისთანავე, იმიტომ რომ მას ხდება სხვანაირი დამოკიდებულება, რომელსაც მიჩეული არ იყო პაციენტი ამდენი ხანი. მას ხდება შემოსასვლელში მითერი, ეგრეთ წოდებული დამხვედრი, რომელიც გებულობს მის პრობლემას, ნებისმიერ მის შეკითხვას ცემს პასუხს, აკვალიანებს მას და მიმართულებას აძლევს, რომ შესაბამისად ის გადამისამართეს შემდეგ სათანადო სპეციალისტთან ან მანიპულაციაზე. სიახლე არის ასევე თქვენ ახლა უყურებთ მონიტორს, რომელიც რიგის ნომერს უჩვენებს და რიგის ნომრები არის სიახლეები. ესეც ავადმყოფის კომფორტისთვის კეთება, რომ მოსული ავადმყოფი არ დადგეს რიგში, არ მოუწიოს მათს და მივიდეს მისთვის სასურველ ექიმთან და მონიტორის საშუალებით გაიგოს არი თუ არა თავისუფალი მისთვის სასურველი კაბინეტიან ექიმი და ესე გადანაწილდეს. ასევე სიახლე ას წარმოადგენს ჩვენთან რეგისტრატორები, რომელიც ჩვენს უკან მდებარეობს და ესეთი რეგისტრატორა ავადმყოფის კომფორტისათვის რამოდენიმე გვაქვს, ანუ ყველა სართულზე ცალ-ცალკე რეგისტრატორა არის, რიგი რომ არ დაადგეს ავადმყოფებისა და ამ დაწესებულებაში გასული საუკუნის 60-იანი წლებიდან ფუნქციონირებდა ონკოლოგიური დისპანსერი. წლების გავლის შემდეგ კლინიკის შენობა და მოძველებული მატერიალურ-ტექნიკური ბაზა საჭიროებდა განახლებას თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად, რაც განხორციელდა კომპანია ევექსის მიერ. ჩატარებული რეკონსტრუქციის შედეგად მივიღეთ მძლავრი სამკურნალო დიაგნოსტიკური ცენტრი, სადაც უკვე შესაძლებელია ონკოლოგიურ პაციენტთან სრულყოფილი გამოკვლევა, შესაბამისი მკურნალობის ჩატარება. მულტიპროფილურ ამბულატორიულ ცენტრში იმერეთის და დასავლეთ საქართველოს მოსახლეობას საშუალება აქვს კომფორტულ გარემოში ყველა პროფილის კვალიფიციური ექიმის მომსახურება შეუფერხებლად მიიღონ. ასევე ჩაუტარონ მაღალტექნოლოგიური კომპიუტერული კვლევები. ამბულატორიაში პაციენტებს საშუალება მიეცემათ, როგორც ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამის, ასევე კერძო დაზღვევით ისარგებლონ. ჩვენ დაწესებულებაში მუშაობს კვალიფიციური სპეციალისტები, რომლებსაც კოორდინაციას უწევს 6 პროფესორი ყველა დარგის მიმართულებით. ეს არის ქირურგია, უროლოგია, გინეკოლოგია, თვალის სნეულება და სხვა სნეულებები. ყველა მიმართულებას კოორდინაციას უწევს პროფესორები, რომლებიც აღიარებული სპეციალისტები არიან ჩვენს ქვეყანაში. სადაზღვევო პაკეტი მოქმედებს მთლიანად. მოსახლეობა, რომლებიც იქნება აქ დარეგისტრირებული, იმათ გაეწევათ მომსახურება 7 კომპონენტიანი, რომელიც აბსოლუტურად უფასოა. გარდა ამისა, დანარჩენი გამოკვლევებიც 70%-ის რეჟიმში აფინანსებს სახელმწიფო. საყოველთაო დაზღვევა. გარდა ამისა, უახლოეს დროში, უახლოეს პერიოდში, მაქსიმუმ ერთ თვეში აქ ამუშავდება სკრინინგ პროგრამა ონკოლოგიის, რომელიც ითვალისწინებს
გინეკოლოგიური პათოლოგიის, პროსტატის სიმსივნის, ცხვირნაწლავის სიმსივნის პათოლოგიების კვლევას. გარდა ამისა, უკვე მუშაობს უფასო პროგრამა დიაბეტის და აგრეთვე ამუშავდება უახლეს პერიოდში პროგრამა ნეონატოლოგიური, ანუ ორსულების და პედიატრიული ბავშვების. ევექსის ახალი ამბულატორიული ცენტრის ექიმები სისტემატურად გადიან ტრენინგებსა და კონსულტაციებს ევექსის ქსელის სხვადასხვა კლინიკის მედიკოსებთან, ხოლო რთული პაციენტების მენეჯმენტში უცხოელი პროფესორები ერთვებიან. სამედიცინო კორპორაცია ევექსი ავითარებს ამბულატორიულ ქსელს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერება. ქუთაისის ამბულატორიული ცენტრი არის ერთ-ერთი უახლესი და თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი და მაღალკვალიფიციური სპეციალისტები კომპლექტებული ცენტრი. აქ რეგულარულად ივლიან ქსელის მასშტაბით ექსპერტი სპეციალისტები სხვადასხვა დარგში და რთული პაციენტების მენეჯმენტი მოხდება აგრეთვე უცხოელი კოლეგების ჩართულობით. ჩვენ მუდმივად ზრუნავთ ექიმების უცხოთი სამედიცინო განათლების კუთხით, მათ უტარდებათ თანამედროვე გაიდლაინების განახლება ყოველთვის და ეს ცენტრი პაციენტს მოემსახურება თანამედროვე მედიცინის სტანდარტების დონეზე. ახალი ამბულატორიული ცენტრის გახსნას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. სრულად შევიდა მუშაობაში ახალი კლინიკა, რომელიც ადრე ალბათ ვინც ქუთაისში იცის, ეს კლინიკა წლები ამუშავდა, თუმცა იყო სრულად ამორტიზირებული. დაახლოებით 2 მილიონიანი ინვესტიცია ჩაიდო და კომპანია ევექსმა კიდე ერთი ცენტრი გახსნა ქალაქში. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, პირველი რომ ეს კონკურენცია და არსებობს არჩევანის ძალიან დიდი თავისუფლება. ქუთაისში მეორე ეს არის სრულად თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი და თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე არის ძლიერი პროფესიონალი კადრები დასაქმებული, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის. არის ქალაქის ცენტრალურ ნაწილში და ზოგადად მიმაჩნია, რომ ქუთაისის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია, რომელიც არის სამედიცინო ცენტრი, დასავლეთ საქართველოს სამედიცინო ცენტრი და ჩვენ ეს გვაქვს ჩვენ ქალაქის განვითარების ერთ-ერთ პრიორიტეტად წამოწეული. მეგონი ხორციელდება და მე რაღაცა თითქმის კვარტალში ერთხელ ან ახალი კლინიკის გახსნა ხდება, ან დამატებითი ბლოკების მიმატება ხდება და ზოგადად ხარისხი უმჯობესდება, ინვესტიცია იდება და სხვადასხვა დადებითად აისახება მოსახლეობაზე. თან იმ პერიოდში, როდესაც დიდი ნაწილი ამხარჯებისა სახელმწიფოს მიერ ხდება გაღება, ანუ საუბარი არის სახელმწიფო დაზღვევაზე, ჯანდაცვაზე, უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შესაბამისი კვალიფიციური მომსახურება მიიღონ. აღნიშნული ამბულატორიული ცენტრი გაიხსნა წმინდა ნიკოლოზის ავადმყოფოს ბაზაზე და მნიშვნელოვანი იმით არის ეს ამბულატორიული ცენტრი, რომ მრავალპროფილიანია. აღჭურვილი არის 2015 წლის ბოლო მოდელის სამედიცინო აპარატურით, რაც ძალიან მნიშვნელოვნად დაეხმარება როგორც ქუთაისის, ასევე იმერეთის მოსახლეობას გამოჯანმრთელებაში, ძალიან მნიშვნელოვანია და მსგავს პროექტებს ყოველთვის დაუჭერს მხარს იმერეთის სამხარეო ადმინისტრაცია. მულტიპროფილური ამბულატორიული სამედიცინო დაწესებულება უზრუნველყოფს იმერეთის რეგიონის მოსახლეობას მაღალხარისხიანი სამედიცინო მომსახურებას შესთავაზონ. სამედიცინო კორპორაცია ევექსის ქსელის სარგებლობს იმ უპირატესობით, რომ წარმოდგენილი ვართ 6 რეგიონში 54 კლინიკის სახით, რაც იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს იქნება დისტანციური კონსულტაცია, თუ ნებისმიერი ავადმყოფობის მიმდინარეობის განხილვა, ასევე კონკრეტული მანიპულაციის დროს საჭირო სპეციალისტის მოწვევა ნამდვილად სირთულეს არ წარმოადგენს. ჩვენთან ხდება ადგილზე სრული გეგმიური ამბულატორიული მომსახურება, მაღალტექნოლოგიური ლაბორატორიული და დიაგნოსტიკური კვლევები. ასევე მუშაობენ ის პროფესიონალი, მაღალკვალიფიციური და გამოცდილი სპეციალისტები, რომლებთაც აქვთ არამარტო ამბულატორიული, არამედ სტაციონარული პაციენტის მკურნალობის პრაქტიკული გამოცდილება. ასევე მნიშვნელოვანი თემაა სამედიცინო კორპორაცია ევექსის სასწავლო ცენტრი, სადაც სისტემატიურად მიმდინარეობს ჩვენი შიდა კადრების სწავლება, გადამზადება, რაც სხვა ამბულატორიული დაწესებულებების ბაზაზე ნამდვილად არსად არ ხდება. სამედიცინო კორპორაცია ევექსი იმერეთის რეგიონში არაერთი საინტერესო პროექტის განხორციელებას გეგმავს.